ავიაციის ვეტერანები კოალიცია ქართულ ოცნებას მხარდაჭერას უცხადებენ. ავიატორებმა ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. მათი თქმით, ეჭვქვეშ დგას არჩევნების სამართლიანობა, რაც საფრთხეს უქმნის საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას. მფრინავების განცხადებით, ზეწოლა ხორციელდება არამარტო პოლიტიკურ ოპონენტებზე, არამედ სხვაგვარად მოაზროვნე მოქალაქეებზეც. მფრინავები აღშფოთებულები არიან ახალგაზრდების არაკანონიერ და ყოლად უსაფუძვლო მასიური დაპატიმრებების გამო. მათი თქმით, სამარცხვინო და ამორალურია ვეტერანების დაბალი პენსია და მოხსნილი შეღავათები. ომის ვეტერანები და ყოფილი მფრინავები მოსახლეობას მოუწოდებენ აუცილებლად მივიდნენ 1 ოქტომბერს არჩევნებზე და მხარი დაუჭირონ კოალიცია ქართულ ოცნებას და მის ლიდერს ბიძინა ივანიშვილს. მე მიყვარ ჩემი სამშობლო. მე რა და არ ვიყვარო ჩემ სამშობლოს. ვინ მართავს დღეს სამშობლოს ჩემს? სააკაშვილი, სააკაშვილია ჩემი мама, დედა და მომავალი. როგორც ჩვენ მოведით ისე წავალთ ამ ქვეყნიდან, მაგრამ ჩვენი კოალიციელ უნდა დავდოთ, რომ ჩვენ მომავალს პრობლემები არ კონდეს. ამიტომ ჩვენ უერთდებით ქართულ ოცნებას და იმედი გვაქვს გაამართოს ქართული ოცნება. ჭიდაობის სპორტული კლუბ ფალავანის ხელმძღვანელობა და მოჭიდავეების მშობლები დღეს ქართულ ოცნებას შეუერთდნენ. როგორც კლუბის ხელმძღვანელი ზურაბ ზურაბიანი აცხადებს, მანეს გადაწყვეტილება პატიმრების წამების სამსახველი ვიდეო კადრების ნახვის შემდეგ მიიღო. ზურაბიანი 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ოზურგეთის სპორტის განვითარების ცენტრს ხელმძღვანელობდა, თუმცა მანეს თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც გურიის გუბერნატორის ყოფილმა მოადგილემ ნაციონალების სასარგებლოდ 5000 ხმის მიტანა დაავალა. ასე მუქარის შემცვლელი სატელეფონო ზარები ამდილითაც განხორციელდა კლუბი ოზურგეთის რაიონის ბიუჯეტიდან ფინანსდება. ბანკნელები არ გამორიცხავენ, რომ დაფინანსება შეწყდეს. იმ შეზერაი კადრების ნაკეშობებს მიხედვით ჩვენი სპორტული კლუბის წევრები და ყველა ეს ნაწილი ბავშვ სპორტსმენები და მშობლები გადავწყვეტეთ შევერთდეთ კოალიციაში.